მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზე ახლა ლაპარაკს პარტია ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერთან გავაგზავნებთ პირდაპირ ეთერში საპარლამენტო უმრავლესობის წევრი პარლამენტის ვიცე-სპიკერი არჩილ თალაკვაძე გვერდება. გამარჯობა ბატონო არჩილ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშვიდობის მოგესალმებით. ბატონო არჩილ, ევროკავშირის ელჩის განცხადება ალბათ მოისმინეთ, 27 წევრი სახელმწიფო შეთანხმებული პოზიცია შეშფოთება რუსეთთან პირდაპირ ავია მიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებით გადაეცა დემარშის სახით ეკონომიკის მინისტრს. როგორ აფასებთ თქვენ ევროპელი დიპლომატების ამ ნაბიჯს? რამდენად შეიძლება ამანი მოქმედოს ჩვენს ურთიერთობაზე დასავლელ პარტნიორებთან და ასევე იმ მიზანს თან რომლის მიღწევა წლის ბოლოს გვინდა დადებითი პასუხი სტატუსზე? უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ საქართველო თავის პასუხისგებლობას და პირობას, რომელიც აღებული აქვს საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე და პარტნიორებთან, ასრულებს პირნათლად და საქართველო განაგზობს უკრაინის მხარდაჭერას ყველა იმ ნაბიჯით და ყველა შესაძლებლობით, რომელიც რეალურად არის ჩვენთვის ახლა შესაძლებელი. ჩვენ ვიყენებთ ყველაფერს, რაც შესაძლებელია, რომ მხარი დაუჭიროთ უკრაინას. რაც შეეხება ამ დემარშის გადაწყვეტილებას, უნდა გითხრათ, რომ დემარში ევროკავშირის მხრიდან ადრეს იყო გამოცხადებული სააკაშვილთან დაკავშირებით. გვახსოვს ყველას და შემდგომშიც მოვლენების განვითარება ვიცით, მაშინ რეალურად ჩვენ ვამბობთ, რომ არ იყო სამართლიანი ეს დემარში, რაც შემდგომში სტრასბურგის სასამართლომ დაადასტურა, რომ არანაირი უფლებების დარღვევა, არანაირი შეზღუდვა რეალურად იმ კონვენციური უფლებების, რომელიც უნდა ჰქონდეს პატიმარს, არ ყოფილა და პირიქით თელმა საზოგადოებრივმა ძალიან კარგად იცოდა მაშინაც და დღესაც, რომ სააკაშვილი პატიმრობაში არის პრივილეგირებულ პირობებშიც კი სხვა პატიმრებთან შედარებით. ეს პირველი დემარში. რაც შეეხება ახლანდელ დემარშს, რა თქმა უნდა, არასამართლიანია, როდესაც რუსეთის მიერ მიღებული გადაწყვეტილების გამო საქართველოს უცხადებს ევროკავშირი დემარშს. ცალსახად ცნობილია ეს ყველაფერი და გადამოწმებადია, რომ საქართველოს ხელისუფლებას არავითარი მონაწილეობა არ მიუღია, ჩვენს ქვეყანას არავითარი მონაწილეობა არ მიუღია რუსეთის მხრიდან ამ სანქციების მოხსნაში. ფრენები იქნებოდა ეს თუ უიზო რეჟიმის. შემდგომში გამოვიდა რადიკალური ოპოზიცია და ჩვენ ხელისუფლებას მოგვთხოვა, რომ ჩვენ დავაწესოთ ის სანქციები, რომელიც გააუქმა რუსეთმა. ანუ მათ პრაქტიკულად მოითხოვეს პირდაპირ, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს თანამემამულეებს დაუწესოთ საკუთარმა ხელისუფლებამ სანქციები. ეს შეიძლება გაეკეთებინა სააკაშვილს, როცა ის იყო ხელისუფლებაში, მაგრამ ჩვენ არ ვართ ის ხელისუფლება, რომელიც საკუთარ მოქალაქეებს და საკუთარ ქვეყანას უწესებს სანქციებს. ჩვენ ხელმძღვანელობთ პირველ რიგში ჩვენი ეროვნული ინტერესებით და ჩვენი მოქალაქეების ინტერესებით და მხოლოდ შემდეგ ქართული ოცნების არგუმენტები ამ გადაწყვეტილებების დამატებით რისი გაკეთება შეგვიძლია? ახლა ეკონომიკის მინისტრი ბატონო არჩილ, თუ შეიძლება, თუ ამისთვის დასვათ, თუ შეიძლება და კითხვას დაგისვათ, თუ ამისთვის მივიღეთ ეს დემარში, რომ ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენს თანამემამულეებს სანქციები არ დაუწესეთ, მაშინ ჩვენ მზად ვართ კი ბატონო, ამასაც შევხვდებით ღირსეულად. თუმცა ვიმეორებ, რუსეთის მიერ მიღებული გადაწყვეტილების გამო საქართველოსთვის დემარშის გამოცხადება არასამართლიანია და მეცაც გეტყვით, არ უნდა გამოურიცხოთ და რა თქმა უნდა, მაღალი ალბათობით, როდესაც რუსეთი ამ გადაწყვეტილებებს იღებდა, მაღალი ალბათობით მისი ერთ-ერთი მიზანი ისიც იყო, რომ საქართველოსთვის დამატებითი პრობლემები გამოეწვია და ასეთი ერთ-ერთი პრობლემა ახლა აგერ არის დემარში. შესაბამისად, დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ რასაც ველით, რასაც საქართველოს ელოდება და ჩვენი ხალხი ელოდება ევროკავშირის მხრიდან, ეს არის არა დემარში, არამედ კანდიდატის სტატუსზე დროული დადებითი გადაწყვეტილების მიღება. ყოველგვარი დაყოვნება და გადადება ამ გადაწყვეტილების, რა თქმა უნდა, ზრდის რისკებს და საქართველოს უქმნის დამატებით პრობლემებს. ჩვენ ამას ვეუბნებით პირისპირ შეხვედრებზე ჩვენს ევროპელ პარტნიორებს და ვამბობთ საჯაროდ, ზრდის რა სახის რისკებს, ბატონო არჩილ, რომ
ნებისმიერ რეგიონში დღეს არის ომი, საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებული აქვს რუსეთის ფედერაციას და ოკუპაცია გრძელდება. შესაბამისად, რაც უფრო დააყოვნებს ევროკავშირი გადაწყვეტილებას, რომ საქართველოს ერთი სჭირდება, მეორე იმსახურებს. ეს, რა თქმა უნდა, საქართველოს ყველა არაკეთილმოსურნე ძალას, რუსეთის ფედერაციიდან დაწყებული სხვა ძალებით დამთავრებული, გააქტიურებს. წარმოიგინეთ, ანუ როდესაც შენი მეგობარი, დაფიქრდება, ფიქრობს, რომ შენ ბოლომდე მხარდაჭერა გამოგიხატოს და მოქცეს ის სტატუსი, რომელსაც ერთი იმსახურებ და მეორე ძალიან გჭირდება, რა თქმა უნდა, ამ დროს შენი მოწინააღმდეგეები აქტიურდება, იმიტომ რომ ისინი თვლიან, რომ შენი მეგობარი არ არის მზად, ან თავს იკავებს რაღაც გამო. ბატონო არჩილ, რასაკეთებს ქართული ოცნება იმისთვის, რომ აი გარკვეული ეჭვები და ვარაუდები ჩვენს ევროპელ პარტნიორებს არ ჰქონდათ? ახლა ვიცე-პირველი ვიცე-პრემიერი, როდესაც საუბრობდა ელჩებთან შეხვედრის შემდეგ, მან გააკეთა ესეთი განცხადებები, რომ მზად ვართ, ჰქონდეს გულწრფელი მკაფიო დიალოგი, მზად ვართ დიალოგისთვის. მაშინ, როდესაც კანდიდატის სტატუსზე ვმუშაობთ, რეკომენდაციების შესრულებაზე ვმუშაობთ, რამდენად აქტიური არის ქართული ოცნება ევროპელ პარტნიორებთან ურთიერთობაში? დიახ. Ну, ჯერ ერთი მინა გითხრათ, რომ ამდენი მაღალი დონის საერთაშორისო ვიზიტი, რაც ჰქონდა პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, დელეგაციებს საქართველოს ხელისუფლებიდან არ ყოფილა, რა თქმა უნდა, და ამ მიმდინარე წლების განმავლობაში ჩვენ ძალიან აქტიურები ვართ ყველა პლატფორმაზე. იქნება ეს ევროპის საბჭო, ევროპარლამენტარებთან შეხვედრები, იქნება ეს საერთაშორისო ფორუმები. პრემიერ-მინისტრი ახლაც არის საერთაშორისო ვიზიტში და იცით, რომ ძალიან მაღალი დონის შეხვედრები ჩაატარა და კიდევ არის დაგეგმილი ასეთი შეხვედრები. შესაბამისად, ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ პირველი შევასრულოთ ჩვენი პირობა, რაც მივეცით ევროპელ პარტნიორებს, და მეორე, რასაც ვაკეთებთ და რასაც ვასრულებთ, ამაზე დროული და ამოწურავი ინფორმაცია გქონდეთ ჩვენს პარტნიორებს. ამას ჩვენ ვაკეთებთ. ამის გარდა, თქვენ იცით, რომ ევროკავშირს აქვს ძლიერი წარმომადგენლობა, ყავს ელჩი, რა თქმა უნდა, თავის მხრივ ისინიც ამუშავებენ ინფორმაციას და ისინიც მათი პასუხისგებლობაც არის ამ ინფორმაციის მიწოდება ბრიუსელში და ყველა იმ მხარესთან, ვისაც აინტერესებს საქართველოს პროგრესი. მე მჯერა, რომ ეს დემარშიც, ანუ დრო, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ განსაზღვრავს დრო, რამდენად სწორი სამართლიანი და ახლა დროული იყო და დროში რამდენად სწორი იყო ამ დემარშის გამოცხადება ამ კონკრეტულ საკითხზე, რა სფერების აღდგენას და უვიზო რეჟიმის გაუქმებას უკავშირდება, საუზო რეჟიმის გაუქმებას უკავშირდება, მაგრამ ვიმეორებ, ჩვენ ამასაც ღირსეულად შევხვდებით, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ უბრალოდ წარმოუდგენელი და არასწორი იქნებოდა ჩვენი მოქალაქეების და თანამემამულეების დაგვეწესებინა ის სანქციები, რომელიც რუსეთმა გააუქმა. რაც შეეხება იზოლაციას, აქ პირდაპირ არის საპასუხო, რომ ფრენების აღდგენა თუ საიზოლაციო რეჟიმის გაუქმება, რომელიც ჩვენ ვიმეორებ ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენს თანამემამულეებს ეხებოდა, თორემ რუსეთს და რუსეთის მოქალაქეებს საიზოლაციო რეჟიმი ომის შემდეგ მალევე გააუქმა სააკაშვილის მთავრობამ. ანუ წარმოიგინეთ, ომის მერე რუსეთის მოქალაქეებს გააუქმა და მაშინ არავითარი დემარში არ გვინახავს ჩვენ ევროკავშირის მხრიდან. მესმის, რომ მაშინ არ იყო ომი უკრაინაში, მაგრამ საქართველოში ხომ იყო ომი და ხომ მერე მალევე მოხვა ყირიმის ომი და ყირიმის კრიზისი ამ ყველაფერს, და თვითონ ევროპელები ამბობენ, რომ მაშინ არათანადო რეაქციებმა წაახალისა რუსეთი იმ ტიპის აგრესიაზე, რომელიც დღეს არის უკრაინაში. და ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ჩვენ იმის გამო, რომ ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს თანამემამულეებს არ უწესებთ სანქციებს, რომელიც რუსეთმა გაუუქმა, ამის გამო მივიღეთ დემარში. კი ბატონო, ხისეულად შეხვდებით ამას. რაც შეეხება იზოლაციას, მინდა გითხრათ, სინამდვილეში რა იზოლაციაზე ვლაპარაკობთ? ანუ ჩვენი თანამოქალაქეები, ადამიანები დაფრინავდნენ უფრო რთული მარშრუტებით, უფრო ძვირი მარშრუტებით, ანუ უფრო მეტად წვალობდნენ ადამიანები. მაინც ქონდათ კომუნიკაცია ხო თავის ოჯახებთან, თავის ნათესავებთან, რომლებიც ჩვენი თანამემამულეები, რომლებიც რუსეთში ცხოვრობენ დღეს. და ეს მოხდა იმის გამო, რომ საქართველოში იყო ომი
და ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა ემიგრაციაში, რუსეთში, სხვა ქვეყნებში, ხო? თქვენი არგუმენტების მიუხედავად, ქართული ოცნების არგუმენტების მოძრაობა მაინც არსებობდა. საქართველოს პრეზიდენტიც გაკრიტიკებს ფრენების აღდგენას დაკავშირებით. რამდენიმე დღეში გეოლოგია ფრენების აღდგენას და იზოლაციაში სიტყვით. როგორი მომენტია იზოლაციაში ამცირა? არ მოდი გულწრფელად რომ ვილაპარაკოთ. ვერ გავიგებოდიში ერთხელ. ფრენების აღდგენის მიმართულებით საქართველოს პრეზიდენტიც გაკრიტიკებთ ქართულ ოცნებას. იგი სალომე ზურაბიშვილი რამდენიმე დღეში ევროპარლამენტის წინაშე სიტყვით უნდა გამოვიდეს. როგორი მოლოდინი გაქვთ უშუალოდ საქართველოს პრეზიდენტის სიტყვასთან დაკავშირებით და ასევე როგორ შეიძლება იმოქმედოს ჩვენს დასავლელ პარტნიორებზე ფაქტმა, რომ საქართველოს პრეზიდენტი სახელმწიფოს პირველი პირი მართულ პარტიას აკრიტიკებს? Ну, магазе, ჩემი პასუხი ორი ნაწილისგან შედგება. პირველი, რა უნდა და რა სჭირდება საქართველოს და საქართველოს მოქალაქეებს, ანუ პრეზიდენტის გამოსვლას გულისხმობ და მეორე არის რა მოლოდინები შეიძლება ჩვენ გქონდეს. ანუ პირველი, რა უნდა და რა სჭირდება საქართველოს, სასახად სჭირდება, რომ პრეზიდენტმა გამოხატოს სრულად ხარდამჭერი პოზიცია და თავის ქვეყანას საუკეთესო სახით წარმოადგინოს ამ საერთაშორისო პლატფორმაზე. ასევე კიდევ ერთხელ არგუმენტირებულად დამაჯერებლად დაუხსნას ევროპელ პარტნიორებს, რომ გადაწყვეტილების გადავადება არის არასწორი, მითხრეს მაშინ როცა თვითონ ევროკავშირმა თქვა, რომ საქართველოს არის ასოცირებულ ტრიოში ერთ-ერთი საუკეთესო და პროგრესით რეალურად სამართლიანად იმსახურებს, თუ ორმა ქვეყანამ, უკრაინამ, მოლდოვამ მიიღო კანდიდატის სტატუსი და საქართველო არის ერთ-ერთი საუკეთესო სამშორის, მაშინ ლოგიკურია, რომ საქართველო მაშინაც იმსახურებდა ჯერ კიდევ და დღეს მით უმეტეს იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. იმსახურებს რატომ? იმიტომ რომ აქვს პროგრესი და ევროკავშირმა თვითონ თქვა, რომ საუკეთესოა ტრიოში და მეორე, იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილების გადადება ზიანს აყენებს დამატებით ჩვენს ქვეყანას და ზიანს აყენებს შესაბამისად ევროკავშირის სტრატეგიულ ინტერესებსაც, იმიტომ რომ საქართველო რომ არის ევროპის ნაწილი და საქართველოს რომ ევროპული ოჯახის წევრი უნდა გახდეს ოფიციალურად, ეს არის ორმხრივი ინტერესი. დიახ, საქართველო გააკეთა მოთხოვნა საქართველოს ევროკავშირის მიმართა, რომ მიიღოს ეს სტატუსი და გაწევრიანდეს ევროპულ ოჯახში, თუმცა ევროპასაც, რა თქმა უნდა, აქვს თავისი სტრატეგიული ინტერესი და ევროპამაც იცის ასევე, რატომ შეიძლება საქართველოს ოჯახში წევრად. ამიტომ ეს ორმხრივია და თუ საქართველოს პოზიციები და ინტერესი დაზიანდება, ამით, რა თქმა უნდა, საერთო ევროპული პოზიციების დაზიანდება. ეს ვიმეორებ, ეს გამოჩნდა მაშინ, როდესაც რუსეთის ინტერვენციასთან, ომთან და ოკუპაციასთან დაკავშირებით ევროკავშირმა მაშინ არ გააკეთა მკვეთრი რეაგირება, სათანადო რეაგირება. დღეს თვითონ ევროპელები ამბობენ, რომ ამან დააზიანა საერთო ევროპული უსაფრთხოება და ამას მოყვა შემდეგ ის მოვლენები, რომლის მომსწრენიც დღესაც ვართ უკრაინაში ომის სახით. შესაბამისად, ეს არის რა უნდა საქართველოს პრეზიდენტისგან და მეორე არის ჩვენ რა მოლოდინი გვაქვს. ჩვენ დღეს გავრცელეთ განცხადება პარტიის პოლიტიკური საბჭოს სახელით და პირდაპირ თქვით, რომ არ ვაპირებთ აზრთა სხვადასხვაობა საკითხებზე. ჩვენი პოზიცია, რომელიც გვჯერანუ სწორია და მართალია, გადავაქციოთ სახელმწიფო ინსტიტუტებს შორის კონფრონტაციად, რამაც შეიძლება მერე ჩვენი ქვეყნის ინტერესები დააზიანოს. ამიტომ ძალიან თავშეკავებული პოზიცია გვაქვს თუნდაც იმ საკითხებზე, რომელიც აზრთა სხვადასხვაობის საგანია და არ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, რომ ეს დისკუსია გადავზარდოთ პრეზიდენტის ინსტიტუტსა და ხელისუფლების დანარჩენ შტოებს შორის, ამ კონკრეტულ შემთხვევაში თუნდაც პარლამენტთან კონფრონტაციაში. ჩვენ ახლა გვჭირდება ერთიანობა და პირველ რიგში სახელმწიფო ინსტიტუტების ერთიანობა, რომ ყველა, ვინც საქართველოს სახელით საუბრობს ევროპასთან და საერთაშორისო საზოგადოებასთან, საუბრობდეს ერთი ენით, საუბრობდეს ერთი გზავნილით და ჩვენ ვაჩვენოთ, რომ საქართველოს ყველა წარმომადგენელი საგარეო ასპარეზზე არის შეთანხმებული იმასთან დაკავშირებით, რასაც ითხოვს ჩვენი ხალხი, ჩვენი ისტორია და ჩვენი ქვეყნის ინტერესები. ეს არის, რასაც ჩვენ ველით. რა უნდა გითხარით, რას ველით გითხარით, თუმცა დავიცადოთ, ქალბატონი პრეზიდენტი გამოვა სიტყვით და მერე გვექნება უფრო. მადლობა ბატონო არჩილ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიახ. მადლობთ თქვენ. მოაბის შეკითხვის პარლამენტის ვიცე-სპიკერი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი არჩილ თალაკვაძე პასუხობდა.